საქართველოში მოქმედი პირველი ნეობანკი Space-ი საქართველოს ბაზრიდან გადის და საერთაშორისო ბაზარზე ინაცვლებს. ეს ინფორმაცია კომპანიამ გუშინ Facebook-ით და საკუთარ ვებგვერდზე გავრცელებით შეგვატყობინა. Space-ის მისია საქართველოში შესრულებული არის. თითქმის 6 წელი გავიდა საქართველოში პირველი ნეობანკის გამოჩენიდან. ჩვენ ვიყავით პირველები, რომლებმაც უარი ვთქვით ტრადიციულ საბანკო მიდგომებზე, ფილიალებზე და რიგებზე. მაქსიმალურად ვეცადეთ თქვენი ცხოვრება გაგვემარტივებინა ინოვაციური პროდუქტებით და მიდგომებით. Space-ელების გარეშე მისია ვერ შესრულდებოდა. მადლობა, რომ კოსმიურ მოგზაურობაში გამოყვევით და თვალი ადევნეთ Space-ის გუნდ საერთაშორისო ასპარეზზე Space International. ნათქვამი არის კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. TBC ჯგუფი საერთაშორისო ექსპანსიას აძლიერებს და ახალი მიზნებიდან და შორსმიმავალი გეგმებიდან გამომდინარე Space-ი, რომელიც საქართველოში პირველი ციფრული ნეობანკი გახლავთ, გადაწყდა, რომ საქართველოს ბაზარი დატოვოს და მთელ თავის რესურს დაგროვილ გამოცდილებას უკვე საერთაშორისო განვითარებისკენ მიმართავს. Space საქართველო იქცა ედვარდ ტრამპლინად TBC ჯგუფის ციფრული ბანკინგის პროდუქტებისა და მომსახურების საერთაშორისო ბაზარზე გასატანად და Space-დან მიღებული გამოცდილების საფუძველზე კი TBC ჯგუფი 4 წლის წინ წარმატებით შევიდა და გაფართოვდა უზბეკეთის ბაზარზე და ეს მოგზაურობა ცხადი აქ არ სრულდება. და გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ მომდევნო წლებში Space-ი საერთაშორისო ნეობანკი სახით სხვა ქვეყნებშიც იქცევა TBC ჯგუფის გაფართოვების მნიშვნელოვან პლატფორმად. ალბათ ჩვენს მაყურებელს და Space-ის იმ მრავალრიცხოვან კლიენტებს დააინტერესებს, თუ რა ბედიელის მათ ანგარიშებს მას შემდეგ, რაც Space-მა მისია საქართველოში შეასრულა და ბაზარი დატოვა. Space-ის გუნდის მხრიდან გავრცელებული განცხადებიდან ვკითხულობთ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ Space-ი საქართველოს ბაზრიდან საერთაშორისო ბაზარზე ინაცვლებს, მომხმარებლები Space აპლიკაციით სარგებლობას ვეღარ შეძლებენ და შეუფერხებლად განაგრძობენ TBC-ში იმ სერვისებითა და პროდუქტებით სარგებლობას, რომლებსაც მანამდე Space-ში იყენებდნენ. ანუ შეფერხება ამ მხრივ არსად და არავის ემუქრება. საერთაშორისო გაფართოვება TBC ჯგუფმა 4 წელს წინ დაიწყო, როცა Space-ის ბაზაზე უზბეკეთში ციფრული ბანკი TBC უზი გაუშვა. ეს ბანკი მოგეხსენებოდ უზბეკეთში ციფრულ მიმართულებას ავითარებს, ვიდრე ეს სიახლე საჯაროდ გაცხადდებოდა გიორგი არონიამ უზბეკეთიდან ერთი დღით საქართველოში დაბრუნებულ ჩამოსული უზბეკეთის TBC უზბეკეთის გენერალურ დირექტორთან ნიკა ქურდიანთან ინტერვიუს ჩაწერა მოახერხა. Space-ის გარდა იყო სხვა მნიშვნელოვანი თემები და გეგმებიც. თუმცა საკმაოდ ცელი ინტერვიუ და Space-ის ამბავს გამოეხმაურებით და იქამდე მცირე ამონარიც მოусმინოთ, სადაც ნიკა ქურდიანი ციფრული ბანკის საერთაშორისო გაფართოვების მიზეზებს ასახელებს. უზბეკეთი არის ჯგუფისთვის ძალიან პრიორიტეტული ბაზარი და შენი იყოფნაც, შენი ფულ-ტაიმი იყოფნაც ამას ადასტურებს. მოდი გავიხსენოთ და უფრო დეტალურად გავშალოთ, ერთი, რატომ არის უზბეკეთ პრიორიტეტული და მეორე, თუ რა საკეთებს TBC Space International უკვე უზბეკეთში. ხო, ანუ ეს რომ გავიხსენოთ, უნდა წავიდეთ ალბათ 2016 წელს, როცა ჩვენ მოვახდინეთ ბანკი რესპუბლიკის შესყიდვა და შერწყმა TBC-სთან, არითიც TBC გახდა ქვეყანაში და რეგიონში ყველაზე დიდი საბანკო ინსტიტუტი. იმ მომენტში ვთქვით, რომ საქართველოში ალბათ ბაზრის წილის კონტექსტში ზრდა იქნება, მაგრამ იქნება არა ისეთი დიდი ნაბიჯებით, როგორც აქამდე ხდებოდა, იმიტომ რომ უკვე 40%-ის ფარგლებში იყო ბაზრის წილი და ალბათ სწორი იქნება, რომ გავითარდეთ სხვა ბაზრებზე. ამასობაში თუ გავიხსენეთ, პარალელურად ხდებოდა Space-ის საქართველოში განვითარება, როგორც proof of concept-ის, ანუ ექსპერიმენტალური განვითარება მოხდა Space-ის საქართველოში და Space-ის იდეაც სწორედ ის იყო, ხა გასაგებია, რომ TBC-ს, რომელსაც საქართველოში 3 მოსახლიდან 2 TBC-ს მოხმარებელია, ან მეორე მხრივ მიყვარს ხოლმე თქმა, რომ ყოველ ოჯახში TBC ერთი ოჯახის წევრის ბანკი მაინც არის, ეხლა დამატებით Space-ის საჭიროება არ იყო. ეს იყო უბრალოდ ექსპერიმენტი იმისთვის, რომ გაგვეაზრებინა, რამდენად შეგვიძლია ცალკე მდგომი ციფრული ბანკის შექმნა და მერე უკვე ამ ციფრული ბანკის საერთაშორისო ასპარეზზე გამოყენება. და სწორედ ეს მოხდა, რომ 2018-ში ჩვენ უზბეკეთში მოვახდინეთ ვიზიტი და იმის მერე გავწყვიტეთ, რომ Space-ი იქ გამოგვეყენებინა. ეხლა რატო უზბეკეთი? იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა, რომელიც მაშინ იყო უკვე 32-33 მილიონი მოსახლის ქვეყანა, რომელიც საშუალოდ გასული წლები რო ავიღოთ, იზრდება 500-700,000 კაცით, ანუ net mateba არის 700,000 კაცი წელიწადში, რაც ძალიან დიდია.
32 მილიონი თუ იყო 2018-ში, დღეს უზბეკეთი ითვლის 36 მილიონ მოსახლეს და ეგეთ ტემპით თუ განაგრძელა ქვეყანას და ძალიან ცოტა ხანში 40 მილიონს გაჩნდება. ინტერნეტზე ცნობა აქვს 11 მილიონ ადამიანს, მობილური ტელეფონი 30 მილიონზე ადამიანს მეც აქვს. საბარათე პროდუქტები გადახდის, ანუ პლასტიკური ბარათების ცირკულაცია ქვეყანაში არის 46 მილიონი ცალი, რაც ნიშნავს იმას, რომ სამბანკო პენეტრაცია როგორც მინიმუმ გადახდების საკმაოდ მაღალია. მაგრამ მეორე მხრივ სამბანკო პენეტრაცია სესხების ბიზნესში საკმაოდ დაბალია. ამ ყველაფრის ფონზე უზბეკეთი საუბრობს რუსულ ენაზე ძირითადში, რაც ჩვენი რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე ასევე ამარტივებს იქ ოპერირებას. კულტურულად ძალიან ახლოს არის საქართველოსთან ძალიან ბევრი კომპონენტის გამო, მათ შორის გასული ნახევარი საუკუნის და კიდევ უფრო მიღმა კულტურული სიახლოვის გამო და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ყველაფერი იძლევა საშუალებას, რომ უზბეკეთში ძალიან მალე ძალიან სწრაფად განვითარდე, პლუს საქართველოს ძალიან კაი რეპუტაციული კაპიტალი აქვს უზბეკეთში და ცენტრალურ აზიაში დაგროვებული იმ რეფორმებიდან და ტემპიდან გამომდინარე, რაც განვახორციელეთ. ნიკა ქურდიანთან საუბრის, როგორც გითხარით, საუბრისას გიორგი არონიამ. მასთან ერთად ძალიან ბევრი სხვადასხვა თემები მიმოიხილა, მათ შორის TBC UZ-ს ფინანსური შედეგების დისდინამიკა, რომელთა შესახებაც ახლა ინტერვიუს მცირე ამონარიდით შევიტყობთ. თავად ინტერვიუს სრულ ვერსიას კი აი ამ შაბათს, ანუ 24 თებერვალს საღამოს 8 ნახევარზე BMG სატელევიზიო არხზე BMG Talks-ის ფორმატში გავა. ნიკა, ის შედეგები, რომლებიც გაქვთ და ქონდათ მიმდინარე წლებში, ასევე 2023 წლის შედეგებიც გამოქვეყნდა, ეს თალკე მინდა მოვიკითხო და მინდა პირველ რიგში კითხო, რომ ის ზრდა, რომელიც TBC უზბეკეთმა აჩვენა, როგორი არის შედარებით იმასთან, რა მოლოდინიც ქონდათ? გადააჭარბა მოლოდინს? ხო, ანუ რამოდენიმე ის არის კომპონენტი ამ ყველა კითხვაში. ერთი, რა იყო ჩვენი ჩრდილოეთის ვარსკვლავი, North Star, ესე რომ ვთქვათ, რომელიც გამოიყენება როგორც ტერმინი რაღაც დიადი მიზნის. ხო, ჩვენ 2016-ში თუ 17-ში არ მახსოვს, თქვით, რომ TBC ჯგუფს მაგარი იქნება, რომ 2023 წლის ბოლოს ყავდეს 10 მილიონი მოხმარებელი. 2023-ის ბოლოს TBC ჯგუფს 20 მილიონ მოხმარებლებმა მიყავს. ანუ ეს გასაგებია, რომ საქართველოს იქ არის დაახლოებით 2.5 მილიონი, დანარჩენი 16 მილიონი მოდის უზბეკეთზე. ეს ერთი. მეორე, ჩვენი საბანკო ინსტიტუტი, რომელიც არის სრულიად ციფრული, რომელიც არის მხოლოდ მობილურ აპლიკაციაში, რომელსაც არც ერთი პროცესი არ აქვს ადამიანზე დაყრდნობით გაკეთებული, ყველაფერი არის ციფრული, უზბეკეთში გავიდა მოგებაზე მეორე წლის თავზე. ანუ ზუსტად 24 თვე გახდა პოზიტიური, გამწვანდა და იმის მერე ყოველი თვე არის მწვანე და წელი 23 2023 წელი დავხურეთ ბანკის მხარეს 5.5 მილიონი დოლარის წმინდა მოგებით. მეახლოებით ეს ციფრი არის. ეს არის ფენომენალური შედეგი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ბანკია, რომელსაც წმინდა ციფრული ბანკის მოდელი აქვს ოფლიოში და რომელმაც მოახერხა ესე მალე მოგებაზე გასვლა. ეხა აქ რა თქმა უნდა ბევრი კითხვა ისმის, ეგეთი ავტომატური, რომ აი რახან უზბეკეთია და ამხელა ამიტომაც გამოგივიდა და სხვებს არ გამოძიეს. რაც პასუხი არის, რომ არაფერში ვაში არ არის ეს კომენტარი, არის ძალიან ბევრი დიდი ქვეყანა, რომელშიც ძალიან ბევრი ციფრული ბანკი არის გაშვებული და დღემდე უჭირთ მოგებაზე გასვლა. ეს არის ჩემი აზრით სწორი ბიზნეს მოდელი, სწორი თანმიმდევრობა პროდუქტების გაშვების, ეს არის სწორი აქცენტი და ფოკუსირება ეგრეთ წოდებულ execution-ზე, რაც არის შესრულება, ანუ მიზანზე და შედეგზე ორიენტირებულობა, რო ავიღოთ სიტყვები. და რა თქმა უნდა, ეს არის სწორი დრო, სწორ ქვეყანაში, სწორი პოტენციალით. ანუ ძალიან ბევრი კომპონენტია იმისთვის, რომ ეს შედეგი დაიდოს და ძალიან დიდი შრომა ჭირდება გუნდის, რომ ეს შედეგი დაიდოს და გუნდმა მოვიტყვი, რომ ფენომენალური საქმე გააკეთა. იქინა გამომდინარე, რომ ძირითადი გუნდის ნაწილი არის საქართველოდან და ეს ძალიან საამაყოა ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ ქართველებმა ამset წარმატება დაუდეთ და ეგ არის ძალიან დიდი ელემენტი ჩემი აზრით, რაც ყველასნა გვიხაროდეს. სწორედ ამაზე მინდა ჩაგეკითხო, ჩვენ ახლა ვართ Space International-ის ერთ-ერთ ოფისში თბილისში. რა იმართება ზუსტად საქართველოდან და კონკრეტულად უზბეკეთში რა მიმართულებები არის კონცენტრირებული? ანუ უზბეკეთში მუშაობს ის საყვარელი Space-ი, რომელიც 2018 წელს TBC ჯგუფმა გაუშვა საქართველოში.
უბრალოდ მას ბრენდინგი, ესე რომ ვთქვათ, ანუ ფასადი, Space-ის სახელი კი არა აქვს, არამედ აქვს TBC UZ-ის სახელი. საქართველოში Space-ის სახელი საიდან გაჩნდა? იმიტომ რომ ორი TBC ბანკის აპლიკაცია ვერ იარსებებდა ერთ ბაზარზე. აქედან გამომდინარე, TBC ბანკის მობილური აპლიკაცია, რომელიც ასევე ძალიან დიდია და ძალიან წარმატებული იყო თავისით და აქეთ ხარეს უბრალოდ უნდა მოგვეფიქრებინა cool სახელი და მოვიფიქრეთ Space-ი, აი ეს ბრენდი, რომელიც გაუშვით მე როგორც აპლიკაცია. უზბეკეთში აღარ იყო Space-ის თანწაღების მიზანი არანაირი და პირიქით TBC ბანკის წაღება გვინდოდა და TBC წავიღეთ. ამიტომაც ეს არის იგივე Space-ი, რომელიც საქართველოში გაუშვა საქართველოს გუნდმა და უზბეკეთში გაუშვა საქართველოს გუნდმა, უბრალოდ უზბეკეთში ძალიან დიდი გუნდია ასევე, რომელიც აკეთებს ეგრეთ წოდებულ ლოკალიზებას, ანუ დამიწებას, ანუ რა ვიცი, იქ ამ Space-ის ხომალდის ჩაფრენას უზრუნველყოფს, ესე რომ ვთქვათ. საქართველოდან იმართება ტექნოლოგია, პროდუქტი, რისკები, ციფრული მარკეტინგი, კომერციული ფუნქცია, ძალიან ბევრი ფუნქცია. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ბანკის კონტექსტში უზბეკეთში ყავს გუნდები, რომლებიც მართავენ operations, იქნება ეს კომერციული operations-ი თუ ორგანიზაციული operations-ი. და აქედან იმართება ხერხემალი, ესე რომ ვთქვათ. და მენეჯმენტში არიან როგორც ქართველები, ასევე უზბეკები. მენეჯმენტში არიან უზბეკები, ქართველები, ეხლა ოლივერ ჰიუზი დაგვემატა ტინკოფის ყოფილი ხელმძღვანელი და ის არის ბრიტანელი და ასე შემდეგ. რავი, ყაზახები ყავს. თუ სწორედ მახსოვს, ყავს 17 სხვადასხვა ნაციონალობა კომპანიაში 8 ლოკაციაში. ანუ 8 ლოკაცია არის, ესეც უნდა გავიხსენო, ანუ ხალხი ყავს ყაზახეთში, ალმაატაში, იმდენი ყავს ხალხი, რომ და ფიქრობდით, რომ ოფისი ხო არ უნდა გავხსნათ. უკრაინაში ყავს კიევში ერთი 20 კაცამდე. მოსკოვში არის რამოდენიმე, არის ყირგიზეთში, არის ბარსელონაში. და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი ადგილი საქართველოში გასაგებია და უზბეკეთში გასაგებია, მაგრამ ძალიან გაშლილი გუნდი არის და 17 ნაციონალობა. ანუ ნაციონალობებში გულისხმობ კორეელებს, ქართველებს, რუსებს, უკრაინელებს, ყირგიზებს, ყაზახებს, აზერბაიჯანელებს, თურქებს, ინდოელებს, უზბეკებს ხადია და ასე შემდეგ. ეს ადგილები რაც ჩამოთვალე ქვეყნები, ეს თეორიულად იქ შეიძლება განვითარდეს TBC? არა, ეგ არ არის მაგაზე მიმული, ეს არის უბრალოდ ადგილები, სადაც საიდანაც ხალხი მუშაობს. აა, გულისხმობ რიმოუთ თანამშრომლებია რა? რიმოუთი ერთი კაცი როცა არის, ამას რიმოუთი დავარქვათ, მაგრამ როცა უკვე 10 კაცია და 15, ეს უკვე ალბათ ოფისის მასშტაბის ოპერაციონსი არის, რა და ალბათ იქ რაღაც მომენტში დადგება აქტუალური, რომ ეს ხალხი რაღაც ფიზიკურ სივრცეში, როგორც ახლა ამ ოფისში შევხედავთ, მოაქციოთ და ეგ უკვე დგას ეგ საუბარი, მაგალითად ალმაატაზე ეგ საუბარი დაძრული არის, კიევზე ეგ საუბარი დაძრულია და ასე შემდეგ.